Tada ublok estuara angarishe bistat abis mir sanktsirabul zuyet kharazishuls mis muadgiles da prorus propagandistebs. Eronumba bankba rom angotsiritis sadeputato kitkhvas pasukhi imotivit arkassa rom fizikuri pirebis sabanko operatsiaze informatsias kholot sasamartos gadatsqvetilebis shemdeg unda gaitses. Regulatorma atsnoba deputats rom mat ar akt ukhleba konkretuli pirebis angarishe bis dakhruaze bankebs miutiton shesabamisat gadatsqvetileba sanktsirebis rejimshi rejimis dargobasa da shesabamis riskebze bank ებმა უნდა მიიღონ თავად. ოფიციალურ წერილში, რომელიც რომან გოცილიძემ მიიღო ბანკისგან, არაფერია ნათქვა მის საგამონაკლისო წესზე, რომელიც ნათია თურნავამ ერთი წლის წინ ოთარ ფარცხალაძის გამო მიიღო. მეტიც ბანკი ცალსახად და ხაზგასმით აცხადებს, რომ საბანკო სისტემა სანქცირების რეჟიმის მოთხოვნის შესაბამისად მოქმედებს. გოცილიძისთვის სების ეს პასუხი იმის მტკიცებაა, რომ თურნავას განკარგულება რეალურად არ მუშაობს. ქვეყნის პრემიერს კი დღემდე ჰგონია, რომ სანქცირების პოტენციური სამიზნეები საქართველოს მოქალაქეები სწორედ ამ დოკუმენტით რეალურად დაცულები არიან. ალბათო ნათია თურნავას პასუხი იყო ძალიან დიდი და ბუნდოვანი. ოღონდ იკითხებოდა მარტივად ერთი დასკვნა. ჩემი განკარგულება, რომელიც ფარცხალაძესთან დაკავშირებით მივიღე, არის ფარატინა ქაღალდი დახიეთ და გადააგდეთ ნაგავში. ვინაიდან სანქციების ახსნების თაობაზე სრული პრეროგატივა აქვს კომერციულ ბანკებს. ომი აქვთ გამოვლილი ამ ადამიანებს. და ასეთ ადამიანებს ასანქცირებენ ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე. თან სანქცია არის თავის შინაარსით ისეთი, რომელიც უთანაბრდება სისხლის სამართლის სასჯელს. შენ პრაქტიკულად სამოქალაქო კიდევ კარგი იცავს ქართული სახელმწიფო ადამიანების ინტერესებს, თორემ წარმოიდგინე თქვენ თლიანად რომ ამოგიღონ სამოქალაქო ბრუნვიდან, რომ შეგიზღუდონ ყოველგვარი წოდომა საბანკო ტრანზაქციებზე, ხო? ეს ერთგვარი ბრჭყალებში აპოკალიპტური სანქცია დაუპირეს სამოქალაქო ბრუნვიდან თლიანად ამოღება, უბრალოდ სახელმწიფომ შეძლო მათი ინტერესების თვისებრივად დაცვა.